ვერ დამიყენებ დღეს რო გავიშეთნები. როგორ ხართ ხალხნო? ძალიან დიდი მადლობა. სალამი. ნინი, გამარჯობა. ვაიმე, ჩემი ძმა არის ევროპებში წასული. შენი ნათა საევარო რა ქვია? დიასა გადასულია ველოდები და სანამ ველოდები, მეც მიყვარხარ. სანამ ველოდები, თქვენთან შემოვედი, რომ ცოტა ვიჭარაო. ქართველი მონიკა ვერჯი. ეგვიპტეში ერთად ვიყავით. მართლა? ლიზი, მადლობა ძალიან დიდი. ბუენო მე შემოგთავაზეო. ბუენო მე შემოგთავაზე, ბუენო. ო, რაღაც არ მახსოვს. დიას არის გადასული Apple Watch-ი რაღაც უნდა გააკეთოს Apple Watch-ზე. ძალიან დიდი მადლობა. აუ, რო ესე ყვარლები ხართ. სალამი. ხო, დიასა მაჩუქა. ჰაი, ჩემი დიმა ვინ არისო? მომწონს ეს გოგო, ძალიან მიხარია. შოკოლადები. ანუ ეხლა რო ვიყავით ბოლოს ეგვიპტეში თუ მანამდე რო, იმიტომ რომ ამ წელს ორჯერ ვიყავით და როდის? შოკოლადები. რატო აი გამეთიშო ტვინი? ხო და ეხლა მიყიდა რაღაცაები ხატვისთვის. უნდა დამუხატო რაღაც. არა და მე ანუ ხატვაზე არასდროს მივვლი, უბრალოდ ესე ჩემით რაღაცებს ვხატავ ხოლმე და წამოვედით და მიყიდა ყველაფერი ზეთები და რაღაცეები და რაღაცეები. 3 ივლისს დავბრუნდითო. ხო, ანუ ეხლა ბოლოს რო ვიყავი. დიასა და მამის ძალიან დიდი მადლობა. დიასა მიყიდა ხალხო, ვინ მიყიდა შეყვარებული მყავს და ჩემი შეყვარებული ყიდულობს ჩემთვის ყველაფერს საერთოდ. დიასა აკეთებს აი ყველაფერს აბსოლუტურად. ტელეფონის დიასა მაჩუქა. რატის ბარის ფინალი როდისაა? რა რატის ბარის ფინალი? რატის ბარის ფინალი არ ვიცი, მაგრამ დიასა იყო მაფიაში, თუ მაგას გულისხმობ, სად მიდიხართ? ვიყავით უკვე, ანუ ხატვისთვის რაღაცაები მიყიდა, ტილო, ზეთები, ფუნჯები. ხო, და ეხლა საქმეზეა გადასული Apple Watch-ზე იკეთებს რაღაცას თვითონ. და წავალთ მერე საჭმელად. iPhone 17 Pro Max-ი. თბილისში ვართ კი ჯერჯერობით და მალე წავალთ მცხეთაში, დუშეთში და მერე ბათუმში კონცერტები აქვს დიასას. როგორ უხარია 100 ლარი რო დახარჯოს. ჯერ ეს ერთი მინდა გითხრა, რომ შენ ეტყობა ჩემი ცხოვრება არ იცი, ამიტომ Instagram-ზე გადადი და ნახე ჩემი პოსტები, რომელი ქვეყნებიდან მაქვს დადებული ჩემო კარგო და იქ ნახავ, რომ 100 ლარად უბრალოდ არც კი გაგიღიმებენ და დიასას რაც შეეხება, ჯერ ეს ერთი არ აქვს მნიშვნელობა ადამიანი რამდენს დახარჯავს, ერთი თეთრიც რო დაგახარჯოს, მადლობელი და მადლიერი უნდა იყო. მერე მეორე, თუ კონკრეტულ სიტუაციაზე გაქვს დახარჯული, ეს ყველაფერი 100 ლარი ნახდეთ არ ღირს. არ იცი და იმიტომ. ხო და ზოგადად კი მამაკაცი რო გვერდით გყავს, რა თქმა უნდა, უნდა აგისრულოს სურვილები და დახარჯოს კიდეც შენთვის. ნუ ტრიპაჩობ, ნუ სატრიპაჩო მაქვს და რატომაც არ უნდა ვიტრიპაჩო და ჯერ ეს ერთი ხალხ ნუ კითხვას რო დასვავთ რაღაცას და იმ კითხვაზე შესაბამის პასუხს მიიღებთ, ეგ ტრიპაჩობა არ არის. მე რაც ნანახი მაქვს ლაქშერი ცხოვრება და რაც გამიკეთებია და რაც მაქვს ნანახი, დარწმუნებული ვარ, ვინც ასეთ კომენტარებს წერს, საქართველოს არ გამცდარა და ძალიან მე ხო არ გეუბნები თქვენ რომ აი საქართველოს არ გამცდარ ხარ და რაღაცები ხო არ გეუბნებით ამას. თქვენც ნუ მეტყვით ასეთ რაღაცას, ხო? ძალიან მეთხოვთ. რა მანქანაში ზიხარ კორვეტი? ლამაზმა გოგომ ბოლომდე უნდა გამოიყენოს მისი სილამაზე, რატომაც არა? გეთანხმები სრულიად, ხალხო. კაცმა ყველაფერი უნდა გააკეთოს შენთვის, რომ ბედნიერი იყო და არ აქვს მნიშვნელობა ვის რამდენი აქვს. 50 ლარი ან 10 ლარი რო ქონდეს თვითონ და 5 ლარი რო შენ უნდა გახარჯოს და გასიამოვნოს, ამითაც მადლიერი უნდა იყო. სენაკში არ მგონია. ძალიან დიდი მადლობა. ბათუმში მოვდივართ კი 26-ში, როგორც ვიცი, აგვისტოს. ვაიმე ბედნიერი იყო თვითონ თუ გყავს ბედნიერი. ვერ გავიგე ვერაფერი, მაგრამ მე და დიასა ორივე ბედნიერები ვართ ერთმანეთთან. ხშირად შემოდი ლაივში. ხო, მე ცოტა ისე შემოდივარ. ძალიან ლამაზი ხარ, მიყვარხარ, ფულს მნიშვნელობა არ აქვს, ძალიან სწორად ლაპარაკობ. მართალია არ აქვს მნიშვნელობა თანხას, არანაირად. ეს არის ზრუნვა ადამიანზე, რომ დღეს მე აი ესე გავიღვიძე და მინდა რომ რაღაც დავხატო და მინდა სახატავი აქსესუარები ყველაფერი. მთა რო ადგება და შეგისრულებს ამას, რა თქმა უნდა, ბედნიერებაა, ხო? გავიღვიძე და შოკოლადი მომინდა და უცბად მომიტანე შოკოლადი. ეს არის ზრუნვა ხალხნო, ანუ არაფერ შუაში აქ ფული. საღებავი არ ვიცი და შეგბერდით, რომ აი ახლა ცოტა ხანში ალბათ მივალ შეღებაზე, ჯერ არ მინდა ხშირად არ ვიღებავ თმებს და რო დამჭირდება მივალ და შევეცდები რომ ვიდეო გადავიღო, ან გავიგო მაინც რა საღებავით მიღებავს, იმიტომ რომ ძალიან ბევრი მწერთ და მეკითხებით და მე არ ვმალავ ეგეთ რაღაცებს თუ სადმე რამეს ვიკეთებთ, ყველაფერს გეუბნებით. ფულია შენი ბედნიერება, ფული. ფული ყველას ბედნიერებაა, ჩემო საყვარელო. ხობში არა. რესტორანში გვესტუმრები? შესაძლოა, რატომაც არა. სალონი იმის მიუხედავად, რომ ძალიან ბევრ სალონში ვარ ნამყოფი, აქაც და საზღვარგარეთაც, როგორც ამ კოლორისტმა დამისვა ის ფერები, მე როგორიც მინდოდა, ესე არავის არ დაუსვია და ეს სალონი არის ჩემ სახლთან, ხალხნო, ზღვის უბანში. მაგრამ ადვილად გაიმეტებ ვითომ სიყვარულს ფულზე, ისე გაცვლი არც კი წამოკრავ. ვერ გავიგე ვერაფერი, მაგრამ რატო გადაწყვიტე? რატო გადაწყვიტე? შენ არ იცი ჩემი ცხოვრება. რატო გადაწყვიტე ეგრე? ფულს ვინც ვარჩიე, იმასთან ვარ ეხლა. მოკლედ და კონკრეტულად რო ვთქვა და არ ჩავიდე სიღრმეებში. ასე რომ ასე არ არის დამაჯერე. მე ნანახი მაქვს ფულიც და შესაბამისად ვიცი ყველაფერი რა არის ჩემთვის მნიშვნელოვანი. თავში ყველა ფეიქს გეძახდათ და ბოლოს ვინ გამოაშკარავდა თავისი ფეიკობა. ყველაზე კარგი წყვილი ხართ. ძალიან დიდი მადლობა. მე და დიასა არასოდეს არ ყოფილვართ ფეიკები ხალხო ფაუში. მე საერთოდ არ მინდოდა თავიდან ვინმე სცოდნოდა რომ რამე ურთიერთობა გვქონდა, ან თუ მე სჯობდით ან რომ მოგვწონდა ერთმანეთი, საერთოდ არ მინდოდა, მაგრამ ლორენცომ ასე ვთქვათ შემოიტანა ეს ყველაფერი და მაგის მერე დაიწყო ფეითი იდეაში ჩემზეც და დიესაზეც. დიესას რაღაც მოწერ და ნახლას ან შენ ნახე რაღაც მოგვწერ. აუცილებლად ვნახავ, მაგრამ მე შენ ხო გიპასუხებ. ქუთაისელებთან ურთიერთობა გაქვს მეგობრებო, უკვე გითხრათ, რომ ქუთაისელებთან, ანუ დიასას უფრო ახლო ურთიერთობა აქვს და მეც რა თქმა უნდა ნორმალური ურთიერთობა მაქვს და ყოველთვის ნორმალური ურთიერთობა მქონდა. აი ეს ხალხი.. წესს დაიბლოკებით ყველა, იმიტომ რომ გაუნათლებელი და უზრდელი ხალხის ადგილი ჩემს ლაივში არ არის. ბევრად მეტი გამომწერი მეყოლებოდა, ბევრად მეტი ადამიანი მეყოლებოდა ლაივში, ეხლა მე რო არ ვლოკავდე ვისაც მომინდება იმას. ჩემთვის არ აქვს მნიშვნელობა რამდენი ფოლოვერი მყავს, რამდენი ლაიქი მაქვს, რამდენი კომენტარი მაქვს. არასოდეს არ ქონდა ამას ჩემთვის მნიშვნელობა და შესაბამისად არც ეხლა აქვს და ყველა დაიბლოკება, ვინც რამე არასწორად დაწერს. და ან სხვას მიაყენებს შეურაცხყოფას, ან მე მომაყენებს, ან ჩემ შეყვარებულს, ან ჩემს ოჯახის წევრს და ასე შემდეგ. როგორ შენ? რა ლამაზი სალონია, კარგად დაგვანახე მანქანა. აი ესეთია ორკარიანი. 60 წლის ხარ, რა გაის შეყვარებულია. ჯერ წერა ისწავლე. მერე მithარი. ბებო გენაცვალოს. საუკეთესო შენი ედითები მომწონს კი, ძალიან საყვარელი ხარ. რა იციან ამათ ერთგულება, სადაც მეტი სილაქშერია, იქ ეტენებიან და ტრაკს ისე გაეცემიან სიყვარულს დაარქმევენ. არ გავიგე ვერაფერი. ვიზი ამბობ ჩემზე? შენი ედითები მომწონს. შენ და დიასა კიდე ერთად ხართ? ერთად ვართ სანდრო მე და დიასა. არ ვმეგობრობ ემილი. სიყვარული. თითქმის უკვე მალე ერთი წელი გახდება, რაც მე და დიასა ერთად ვართ და რა ვიცი, ხო მეტი რაღა არის სიყვარული. ძალიან დიდი მადლობა. ლელო, როგორ ხარ? რას შვებით სოფელში, რატო არ ამოდიხართ? ელენიკო, შენ როგორ ხარ? გამარჯობა, კარგად ვარ, თქვენ როგორ ხართ? მიყვარხარ შენი ფანი ვარ, ძალიან დიდი მადლობა. მე და დიასა ვარ ერთად, მეგობრებო, და ვიქნებით ერთად. ძალიან დიდი იმედი მაქვს სულ მთელი ცხოვრება სიბერემდე. იმიტომ რომ ძალიან მიყვარს და ძალიან ვუყვარვარ და ერთგულები ვართ ერთმანეთის, ერთმანეთს პატივს ვცემთ. ვინცა გაჩვენოთ. მოდის, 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 მოდის. პატარა ლაივში ხარ. სიგარეტი. რა შოვები? სად გავაკეთე? მაგარი ხარ. მე სიმღერას, ნიაზ ნიაზ ამის სიმღერა. ო, მაგარი ხარ პატარა. სიგარეტს ვეთამი. და მე ვინ მკითხავს, პროსტა ხალხს ტვინს მტკნოდ გვიყვარს, მიყვარს და ნახავ გამოჩნდა მაყუთა უშავ. აა, შენ არ ხარ კარგად. დიასა როგორ ხარო? ფანტასტიურად თავად. როგორ ხართ აბა მეგობრებო? მოდერი მომეცი, აი შენ მოგცემ ახლა მოდერს ერთი წამი პროსტა. არანაირად უნდა გავაკეთო ეხლა და ედ მოდერატორი.. სახელი არც ვიცი ეხლა მოჯერე რომ მოვეცი და ვხედავ რომ ყოველთვის ძალიან გვიცავ ხოლმე კომენტარებში და ყველგან. კარგად ანა, შენ როგორ ხარ? კარგი წვერი, კარგი მიმაღლობა, დიასა გვანახვა. Hola. Buenos días. ნინი, მადლობა. აა, პასუხს ნუც არა მომწერე, რა ვიცი. დიასას მანქანაა? ამბობენ. ლამაზად ცხოვრება, ძალიან დიდი მადლობა ნინი, რაღაცა ადრე მომწერა ბატონო ჩემ რაღაცა აღარ მახსოვს რა ერქვა. მოდერი უკვე მივეცი ერთ ადამიანს მეგობრებო, რომელიც ხშირად ყოველ, რა ვიცი, ლაივში რო ვარ, ყოველთვის აქ არის და შესაბამისად ის დამუთავს, ვისაც საჭირო იქნება აი მას. პროფესიით ფოტოგრაფი. ნუ ბევრი პროფესია მაქვს იდეაში, მაგრამ ფოტოგრაფი. მე დიასას ვიცნობ, ერთად ვიყავით თურქეთშიო. თეკლა. თეკლა? საიდან? სახელი არ მეცნობა, მაგრამ. სალამი, გამარჯობა, მიყვარს ეს გოგო. ანიმაციაში მუშაობდი? ჭრილები გასაკეთებელი მაქვს და უნდა მივიდე სულთან ბიუთიში. ვინ ლაპარაკობს? დიასა ლაპარაკობს. ახ, მილაპარაკე. რადიო. უთხარი დიასა სალტოებს რომ იკეთებდა წყალში ისვარო. მე სალტოს არ ვაკეთებდი არასდროს წყალში. მე რო სალტო გავაკეთო შევანეკნები დავემტვრიო ჩემ. ყველაზე ვის უკეთებდი სალტო? ვის უკეთებდი სალტოს? ყველაზე უნიჭო ვარ. რა სალტო კიბიდან მესამე კიბიდან ვერ ხვდები. უი რა ნაცნობი ხმაა თქო. ჩემ. ვის უკეთებდი ვის უკეთებდი სალტოებს მოდი შენ თურქეთში? ეხლა სახლში. თურქეთში სალტოებს რომ იკეთებდი. არა მე რა მაკეთებინებდაო ეგ მე მაკეთებინებდაო ეგ იგულისხმ. სადა რომელ სასტუმროში მუშაობდი? ვის აკეთებინებდი სალტოებს? ვინ არის? სადა რომელ ქალაქში, რა ვიცი, 9 წელი 5 9 წელი კი არა? ხო, 9 წელი ვიმუშავე რა. დიასა ეს ბოზი რად გინდოდაო? ვაი შენს პატრონს შენს. ვაი შენს პატრონს შენს სიკვდილს. თორე შენ იყავი პატიოსანი. ჩვენზე არ იფიქრო. I'm a bad bitch. კორვეტი. აქედან ხედავ? შენ როგორ მხედველობა ქონია? მე 60. აი მე პატარა ასაკი ვარ. ორი სეზონია გამოვლილი. ასაკი რა? არა, ვერ მიყვარხარ. მეგობრებო, მაბულინგებს მიშველეთ. ღელუაცი ლაივში რო შემოხარ, ლაივს დააწერე რა მანქანა ყავს დიასას, ხო? კორვეტი ყავს ყვითელი. ისა. დიდი მადლობა კომპლიმენტებისთვის. და სხვათა შორის ჩემთან ერთად ლაივს რატო ვართავ მაინტერესებს. აბა ეხლა ვისთან ერთად? არა, რო ვერთვებით ერთმანეთს. აი ესე, აი ჩუმად ჩართავს გადასული რო ვარ მანქანიდან. ანუ მე მჭირდება რომ მქონდეს ის რა ქვია მუღამი მაგის რომ ლაივი ჩართო. მე მადლობა ძალიან დიდი. ყველაფერი გიხდება ნინი ძალიან დიდი მადლობა. ეხლა უნდა წავიდეთ საჭმელად გველი. უ მაგრად მშია. მაგრად როგორ გაკეთე? როგორ ქენი? მაგარი ნიჭიერი, დადიოდი საქმე. ბარბი, კარგად, შენ როგორ ხარ? იას არ გახსოვს სამ. აღარ რეკავს ეხლა ტო. დიას არ გახსოვს სამი მეგობარი რომ გყავდა ჩვენ ორი უფროსი და ორი ბავშვი რო ვიყავითო. იცი რა, ერთი რაო? ორი სამი მეგობარი რო გყავდაო თუ ორი მეგობარი და ჩვენ უფროსი და ორი ბავშვი რო ვიყავითო რაღაც. კორვეტი. არა, ვერ ვებსერებ, რაღაცა არასწორია აშკარად. გამარჯობა. აა, პატარა რატო ისაქნა იცი? აა. ამას ხო უყურებ მე? ხო, მაგრამ და ამას ხსნი ის გაიგე და აქ იმ აღარ შემოდის ალბათ. აა, ხო, ეგრე არის. ხო, ხო? კი, კი. აა, ეს ისა. შენი კლონი მინდაო. გურუა. მე რეკავ და მერე დაურეკავ ისა. კაი ტბები აქ ამას სათევზაო და ვეპატიჟებოდა ჩვენ. აა. და უეჭველი გადაურეკავ ეხლა ლაივში ხარ და. აი. გოგონა ქუჩაში დამესათევდა. ერთი წამი ცოტა დავუწიე ჩემი ქმარის ეს. მოდერი რომ მოგეცი ძალიან გთხოვ, სად წავიდა, გავიდა? არა და მოდერი მივეცი. მოდერი რომ მოგეცით, იმისთვის მოგეცი რომ ანუ დამუთველ ვიღაცები უაზრო კომენტარებს რო დაწერენ. გაუნათლებელი ადამიანების კომენტარები დამუთვეთ ძალიან გთხოვ. ვერ გპასუხობ ძმაო ჯერ. ვერ გპასუხობ ჯერ ეხა. ლაივში ვარ თუ აქ არის და გვიყურებს. ისა შეიძლება ხა მოწერს. ვიცი არ ქონდა, ერთი წამი. აქ შევედი. დამელოდე. ალო. აჰა. და შენ როგორ ხარ ჭირიმე? დამუთვე უაზრო კომენტარებს ვინც დაწერს. ხო და იმიტომ ვთქვი ხა უეჭველი ლაივში ვართ მეთქი და მაგიტომ ისა რა შვები როგორ ხარ? ბიჭო მეორე დღეს ვნახე ნარეკი და იქ და ვაფშე გავითიშე რომ გადმომერეკა რა შვები რა ვახარ? დაჯახებული არ ვარ. როდის წამოვიდე? პოსტა ეხა აგვისტოში 16-მდე შეიძლება წამოსვლო. მერე კონცერტები მეწყება პროსტა რა, წამყვანი ვარ. ბაზარი არ არის. სიო სექტემბერში წამოვიდეთ, ვითევზაოთ, გავერთოთ. ცნობი უცნობი, სხვათა შორის დედა მყავს მეგრელი და შეგენაცვა. ეგ რაღაცები დაუწერე დედაშენს. სექტემბერში მემცალია, რავი, 20 რიცხვამდე. კი, ჭირიმე, კი, შენ გენაცვა. მადლობა ჭირიმე, მშვიდობიან დღეს გისურვებ ძმაო. და თუ რაღაცა მერე მოგცემ შენ. კაი ჭირიმე, დავაი. მეგრელები საუკეთესოები არიან. ბავშვებო, ვისაც მოდერი მოგეცით, 782 კაცი ხო არის ახლა. ვისაც მოდერი მოგეცით და ანუ არ დამუთავთ დასამუთვალს, მოდერს წაგართმევთ უკან. ლელუ წაგართმევთ მოდერს. ჩემი პატარა ჰაკერა ვინ არის? რომ თქვენზე, ასე ვთქვათ, რომ თქვენ მიხედავთ ამ უაზრო ხალხს. ძალიან გთხოვთ მიხედეთ, არ მოგერიდოთ, დამუთოთ ვინც დასამუთია. ყოველდღე უფრო და ეს რა წავიკითხე. ბარბარე აბძრაური არის ჩემი მამიდაშვილის შვილი, საყვარლესი და ულამაზესი. She's Miss California. მომწერი აბა? ჯერ დამწერე, ჯერ კი რაღაცები დაწერეს. იასამ შეყვარებული ფერში აარჩია, უხდები მანქანაზე. ღვედიც რო უხდება, ღვედიც. არა, რო ავარჩიე და რო შემიყვარდა, მაშინ სხვა მანქანა მყავდა. ეხა ამასაც გავყიდით. Instagram-ზე მყავს მე იასას. კარგად, თქვენ როგორ ხართ? ესე ყველა წინამდელი წვრილი ხართ, ყველა დაშადეთ, მე ჯერ მიწერია. ჩვენ კარგად ვართ. ის იასა. გამარჯობა. იასას ისაჭეს თან ხალხმა, იასა. ვინ ლაპარაკობს? კორვეტი. ბავშვებო, ძალიან დიდი მადლობა რომ იყავით ჩემთან ერთად. დღეს ლელო შემოვა ლაივში ჩემთან ერთად. დღეს შემოვა ჩემთან ერთად ლაივში. მე ვუთქვი რომ შემოვა. არა, ეხა დღეს არ შემოვა, იმიტომ რომ ისენი უყიდე, რა ქვია, სახატავი რაღაცა ფუნჯები და საღებავები და დაფა და დასადები და დღეს უნდა დახატოს. უკვე არ მეჭარავე ყველაფერს. მართლა? ჩემს გეკურნეობის და ჩემს რომ უნდა დამიხატო სურათი? ხო. და გაჩვენებთ მერე რა დახატა. კოცნით მიყვარხართ დროებით. მშვიდობიანი დღე ყველას და წარმატებულები..